ჩემ სიცოცხლეს სინათლით ავსებს როცა ქარი ქრის და ამდარია ერთად დავდივა მიწაზე ცაზე მზე ჩემი კარგი მეგობარია მსის ხელებზე ბავშვი ვიწევა როცა ქარი ქრის და ამდარია ხშირად მონია მზე თავად მევა რადგან მზე ჩემი მშვიდობის. დღეს 4 შაბათია და მოგესალმებით Prime Show სტუდიიდან. არაერთგვაროვანი ქართული მუსიკალური გემოვნება კლავას რჩება ჩვენი ცნობის მოყარეობის და ინტერესის საკითხად. საქართველოში იქმნება და იქმნებოდა მუსიკა, რომელსაც ვერ ერევა დრო. მაგრამ თაობები იცვლება და პოპულარობას სულ სხვა პროდუქტებიც იხვეჭენ. ინტერნეტმა შექმნა ღია ტრიბუნები და ახალი მილიონერები, ეგრეთ წოდებული ინტერნეტ ვარსკვლავები მილიონობით მსმენელით. ჩვენ დღეს ვეცდებით ღირებული მუსიკის ავტორ შემსრულებლებთან და უპოპულარულეს ინტერნეტ პროდუქტებთან ერთად ვიკვლიოთ რა ტრანსფორმაციას განიცდის მსმენელი. დარჩით ჩვენთან, აქ იმედია. აბა ვიხართ მილიონერები. მილიონერები. ვარ მილიონერები. მე ვარ მილიონერები. სიმღერით არა. ხო, ნოეც არის მილიონერი. მეც ვარ. ვიცი არ ვართ მილიონერები რა. მილიონერი რომ არ ხარ, ეს იმას არნიშნავს, რომ არ ქმნი ხარისხიანს, იმიტომ რომ ზოგჯერ მილიონი კი არა, ბევრ მილიონს ცდება, მაგალითად, არის რაღაც სიმღერები, რომელსაც არ დავასახელებ სოფლიო მასშტაბით, რომელსაც მილიონი კი არა, მილიარდი ნახვა. ხო, პირველი იყო. რომელიც რა თქმა უნდა არის მილიარდი. ღირებული არა. ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს მუსიკალურად, ხო? ეხლა უბრალოდ კარგი საუნდი და სასიკო. ანუ საინტერესო რა არის, ანუ როგორც კი ინტერნეტი გახდა ყველასთვის აქტუალური, რეალურად 90-იანი წლებიდან ჩვენთან გვიან შემოვიდა, მაგრამ ინტერნეტმა მისცა ფაქტიურად ნებისმიერ ადამიანს საშუალება რომ გამოიყენებინა ეს თავისუფალი პლატფორმა იმისთვის რომ აღარ გაიარა ეს კლასიკური გზები როგორც ანდრი დამეთანხმები ადრე იყო. ეხლა შეგიძლია უბრალოდ გადაიღო რაღაცა ვიდეო, დადო ინტერნეტში და მეორე დღეს შეიძლება გაიგვიძო და კონდეს რაღაც სასწაული პოპულარობა. მარტო პოპულარობა რაღაცა გარკვეულ მასაში, მაგრამ ეს არამც და არამც არ გულისხმობს რომ ის ან პროფესიონალურ დონეზე ვინმესმიერ იქნება აღიარებული
ან თუნდაც დიდი ლეიბლები ჩაავლებენ ხელს. შეკითხვა მაქვს შენთან, როგორც მუსიკოს ჯასტინ ბიბერი შენთვის, ანუ რა არის? ეს არის წარმატებული ახალგაზრდა, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება ითქვას იდეალურად შეფუთა თავისმა ლეიბლმა, ხო? მაგრამ როგორ იპოვეს ეს ისტორია, ხო იცი? შეიძლება ითქვას, რომ არის საშუალოზე დაბალი დონის მომღერალი. ეხლა ამერიკაში მოდი თქვა, სადაც მაიკლ ჯექსონი, სტივი ვანდერი, ამხელა კორიფები არიან, იქ ეხლა ბიბერი კი არა, სულ რომ გადაგვადუღო ერთად ვერაფერს ვერ გავაკეთებ. მოდი შევთანხმდეთ ეხლა ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ძირითადად აი ეს ნახვები, აი მილიონები არიან ადამიანები, რომლებიც ქმნიან არა, ანუ უხარისხო მუსიკას. ხშირ შემთხვევაში. არა, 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 სალბათ. არ მე არ ვამბობ ეხლა. ბევრს, მე არ ვამბობ. იცი რა, ზოგადად ხო იცი გვაინტერესებს ადამიანის ფრიკი, რაღაცა გასართობი ისეთი, აი საქართველოში რასაც დავაკვირდი, ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხარ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ ჩემთვის ძალიან უგემოვნო და ნუ არახარისხიან მუსიკას აქვს ძალიან ბევრი ნახვა. ჩემთან სამწუხაროდ მე მაინც მგონია, რომ რაღაცნაირად მოსახლეობის გემოვნების ხარისხზეც მიუთითებს ხოლმე, როდესაც მდარე ხარისხის ვიდეოები და რაღაც ესეთი ჩანაწერები სარგებლობენ პოპულარობას. მე მაგალითად, არა, მე კი არ ვამბობ რაღაცა დონე ვარ. უბრალოდ ინტერესიც კი არ მიჩნდება, რომ გავხსნა და ძალიან ხშირად, როდესაც ხდება ხოლმე გადაცემისთვის გადარჩება რაღაცა პოპულარული რაღაც ნახვადი ვიდეოსთვის, მე ნანახიც არ მაქვს და გაგონილიც არ მაქვს. შოს რო არ წავიდეთ ამაზე, ალბათ ჩვენი სტუმრებიც ძალიან ბევრს იდავებენ, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა გვიზის კიდე ერთი პოტენციური მილიონერი, კიდევ ერთი ამ შემთხვევაში ძალიან ღირებული და საინტერესო მიმართულებით, მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ირაკლი მაგაც არიან. პირველად არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მიიღო შეთავაზება ამ შემთხვევაში უკრაინული ცეკვავენ ვარსკვლავებისგან და ირაკლი წელს იქნება უკრაინული პროექტის მონაწილე. Цієї осені буде ще більше пристрасті. Іраклі Макацарія. Хто потрапить у шоу наступне? Ще більше зірок. Танці з зірками. Скоро на 1+1. ჩვენ ახედან უგულშე მატკივრებთ მას. წინ უნდა წავიდეთ, ბილეთები დასაჯავშნიან. ბილეთები დასაჯავშნიან. თქვენი მხარდაჭერა აუცილებელია. ფინალში მოვფრინავთ ჩვენ. და რა მაინტერესებს იცი ირაკლი, რომ ეს კარგიაც ჩვენ ძალიან გვიხარია ყოველას, რომ ეს შეთავაზება მიიღდა და თანხმდი, მაგრამ რას გვიპირებ ჩვენ? მიუხედავად იმისა, რომ პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიცი რამხელა ძალის ხმევა ჭირდება, რა დრო ჭირდება, რა რესურსი ჭირდება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ პირველი, ანუ ქართულ ცეკვებში როდესაც ვიყავ, პარალელურად ვიყავი პროექტში და რთული იყო, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც მქონდა მე საუბარი პროდიუსერებთან და უთხარი, რომ ჩემთვის პრაიმ შოუ, პრაიმ შოუს გუნდი ეს პროექტი იმდენად ღირებული არის და იმდენად ვთვლი, რომ ერთი ოჯახი ვართ, ეს კამე აუცილებლად ჩემს მიერ იქნება შევსებული მაინც. ასე რომ ბახუთ. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს მართლაც და ბევრი საინტერესო სტუმარი ყავს, ამიტომ შემოვიყვანოთ უკვე სტუმრები დროა. ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი გახლავთ ქალბატონი გურან და გაბუნია. დიდი კომპოზიტორი ბატონი ვაჟა აზარაშვილია ჩვენი სტუმარი. გენიალური მომღერალი მაია ბარათაშვილია ჩვენი სტუმარი. ალბათ მინუ გაბუნია არის ცნობილი კომპოზიტორი. სტუდიაში მინდა ვთხოვო მომღერალ ნინო ბედიაშვილს. ალბათ ირმა სტოხაძე სტუდიაში. ნოდიკო ტატიშვილი. ხატია წერეთელია ჩვენი სტუდია. ო, გვანცა ბაგრატიონია ჩვენი სტუმარი. სოტმე გორგოშიძე არის დღეს ჩვენთან სტუმარი. ალბათ გურანდა. წლებთან ერთად ისევე როგორც ძალიან ბევრი დარგი მუსიკას განიცდის ტრანსფორმაციას. ყოველთვის არსებობდა ერთგვარი, შეიძლება უტრირებულად ჟღერდეს, მაგრამ თაობათა დაპირისპირება და ყოველთვის მშობლებს არ მოწონდათ ის, რასაც შვილები უსმენენ. თქვენ როგორ თვლით,
სადამდე მივიდა 21 საუკუნის 2018 წელს, მათ შორის ქართული მუსიკაც და ზოგადად ის, რაც ესე გავრცელებულია დღეს მსოფლიოში. აი ძალიან საინტერესოა, ახალგაზრდობაში რას უსმენდით? აი თუნდაც აი სტუდენტობის პერიოდში რას უსმენდით? ძალიან ბევრს კარგ სიმღერებს, ძალიან ბევრს. გამორჩეული მომღერალი არ ყავდა? როგორ არა, მე ნელ-ნელა რო გავიდა დრო და რაღაცა ცეკვავდი, მღეროდი სპექტაკლებში, ბევრ სპექტაკლში ვცეკვავდი და მღეროდი, და ესე იყო და გავიარე დიდი პერიოდი. და მე ნელ-ნელა ისიც მოხდა, რომ მართლა დავიწყე მოსმენა ჩვენების, ვინც მღეროდნენ ჩვენთან კარგად, კახიძე თავისი შვიდკაცით. ეს უკვე ჩვენთვის ძალიან ახლობელი გახდა. მაგრამ ყველაზე უფრო რამ გამაგიჟა, იცით? აი ეხლა ვამბობ, ეხლა ნდელი პერიოდი, აი ეხლა, ხან ვიყავი კონცერტზე. ეს იყო ფესტივალი და ჩემი პატარა რატომღაც ჩემმა შვილიშვილმა მოინდომა სიმღერაც. და თან მე გრულ სიმღერას მღეროდა. მე მითხრა შენთვის მღეროდი. Ну, მოკლედ 200 ბავშვი შემოვიდა სცენაზე. აი ამ სიმაღლეები, პატარა ბავშვები, ან როგორ მღეროდნენ? ქალბატონო გურანდა. აუ. გისმენთ ბატონო. აი თქვენ ხშირად ამბობთ ხოლმე, რომ დაუშვათ თუნდაც მთავრობამ ხელი უნდა შეუწყოს იმ დაუშვათ მუსიკალური თუ თუნდაც თეატრალური, აი ესეთ საგანძური რაც გვაქვს დღეს საქართველოში. არ დადიან არა. აი არ დადიან, ხშირად ამბობთ. არა. რამ განაპირობა? ვინ არ დადის? მაყურებელი დადის? არა, მაყურებელი დადის, როგორ გეკადრება მაგაზე არ ეძლა. თქვენ მთავრობას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? მთავრობა არ დადის, არა. რატო? არა ინტერესებთ ალბათ. რა ვიცი, მარტო ნარმანია საინტერესებდა, ვერაფრით ვერ დავადგინე ეს. მართლა ნარმანია დადიოდა. სულ. ქალბატონო გურანდა, ვერ დაგეთანხმებით, მე კულტურის მინისტრი მინახავს თქვენს სპექტაკლს. აა, კულტურის მინისტრზე არ არის ლაპარაკი ახლა. კულტურის მინისტრი თუ ერთხელ მოვიდა სპექტაკლზე, ვნახე მე, კი ბატონო, პრემიას მომცა. და ну ძალიან სასაცილო ეს ყველაფერი, მაგრამ კი კულტურის მინისტრი ყველგან დადის, რო იცოდეთ, კულტურის მინისტრი ყველგან დადის. ქალბატონო გურანდა, საინტერესოა, ჭეშმარიტი ხელოვნება როგორ უნდა დავიცვათ პარაზიტებისგან, რომ ის არ დაიკარგოს? საშინელება, ну არ ვიცი, რაღაცა უნდა მოხდეს, რომ ამ ხალხმა დაიწყოს სიარული. ნამდვილად უნდა იარონ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება თეატრში არ მოხვიდე, არ ნახო სპექტაკლი? აბა როგორ, აბა როგორ ცხოვრობ, რას აკეთებ? ძალიან სასაცილოა. გატყვით, მე ისე ვიღლები, რომ არც კინოში სიარულის თავი მაქვს ხოლმე და არც თეატრში. ერთი სული მაქვს სახლში, როდის მივალ და დავწვევი. ჩემი რეჟიმიდან გამომდინარე. სერიოზულად იძახი? ფიზიკურად აღარ შემიძლია, რომ საღამოს კიდე სადმე წავიდე. არა, ყოველდღე არა, მაგრამ. ვაიმე, დედა, საყვარელო, სულ გინდა რომ სახლში იჯდე? აი სამსახურის მერე მინდა რომ სახლში დავისვენ. ნახვამდის, დედა. სულაც არის შენს. რაც მინდა ეგეთი ცხოვრება, რომ ვერაფერი ვერ ვნახო, ვერაფერი ვერ დავინახო. მთელი სიცოცხლე მოსკოვი, პეტერბურგი, ლენინგრადი. არა, თან იცით რა არის, ქალბატონო გურანდა, არ დაგავიწყდეს, ყველას არ აქვს ბილეთების ყიდვის საშუალება. ვაიმე, ძალიან გთხოვთ ახლა, ძალიან ნუ მატირებ მაღაზე. იმდენი მანქანა დადის ქალაქში, რომ სოფლიოში არსად არ დადის ამდენი მანქანები. კინო, თეატრი არ უნდათ, მანქანა უნდათ. აუცილებელია ადამიანის სულიერების. ანუ ეს ნიშნავს, რომ სულიერება არ უნდა. არა, არ დადიან გეუნები. არა, მაყურებელი კი დადის, მაყურებელი სულ დადის. მე მინდა გითხრათ, თქვენნაირები არ არიან ეგენი. ეგენი დადიან, უამრავი ხალხი. უამრავი, გადაზეზგილი დარბაზია ყოველთვის. ბატონო ვაჟა, თქვენ მაინტერესებს, თქვენ თვითონ თუ უსმენთ თანამედროვე შემსრულებლებს, თანამედროვე მუსიკას თუ უსმენთ, ვინ არის თქვენთვის საყვარელი გამორჩეული ან კომპოზიტორი, თქვენ ახლა დიდი კომპოზიტორი ბრძანდებით და თქვენი აზრი ძალიან, ვინ არიან თქვენი თანამედროვე საყვარელი მომღერლები? და თუ მოგმართავენ ხშირად თქვენივე რეპერტუარის თქვათ გასაახლებლად? ბავშვობიდან ელა ფიჯერალდი ყველას გვიყვარდა და ჯაზ უსმენ. ჯაზ ძალიან მიყვარდა, კლასიკური. პიტერ პიტერსონ აგებ ჩვენ. არაჩეულებ მომღერალი ჩვენ, მაია. ბარათაშვილი, დიახ. ბარათაშვილი ჯერ რა გვარია? ისაქარი. ბარათაშვილი.
Ну, лавичер. Имгере ра. Big Band-ი ახლა ძალიან მეყვარს Big Band-ი. Ну, კარგი მუსიკა მეყვარს ყოველთვის. Да, დღეს რა შეეხება ქართულ ესტრადას? ხო, საქმე რა შეიძლება? Арачорлебен момгрелები შედან აქ. ესენი ძალიან იჭერები არა ხო? Ирма უფროსი ცხადა, მაგრამ სიმღერებსაც მღერი. Я მღერიან და მადლობელი ვარ, რომ ხავშოთ ბატონი ანდრი. Вот аранжиრებს საკეთოს წინოალერ. აი თქვენი სიმღერამზე ჩემ მეგობარია თავის და სხვა და სხვა. Ам ყველაფერთან ერთად და იგივე გზები გზები გააკეთა დასთან ერთად. ეგენი მღერიან ჩვენ ძველ სიმღერებს. ამიტომ ეხლა მე დიდი სიამოვნებით დავწერდი. Ეხლაც პრობლემა ანდრესთან არ მაქვს, იმიტომ თვითონ აკეთებს არანჟირებას და თქვენთან სიმღერას აიღებთ, მაგრამ აი არანჟირებას უნდა, არ ვიცი, დიდი თანხა. არანჟირებამ შეიძლება გააფუჭოს კარგი სიმღერა აპირიქით. მე ვამბობ, ახალი სიმღერა, აი ახალი. არანჟირებას უნდა დიდი ფული, უნდა დაიქირაო სტუდია კიდევ. მე რამდენჯერ ვამბობ ამას ტელევიზიაში, სიცით, მე რამდენჯერ, მაგრამ ამის საშუალება ჩვენ არ აქვს. ქართველი კომპოზიტორები არ წერენ სიმღერებს. წერს ბატონო. მე და ჩემ კოლეგებს უამრავი სიმღერები გვიძებს ასე. დიახ. მაგრამ ჩარტების საშუალება არა. ძალიან ბევრი მუსიკალური ფესტივალი იმართებოდა, ხო, აქამდე, რომელიც ქართულს მენელს ძალიან აკლია. საესტრადო კუთხე. აა მაინტერესებს მაგ მიმართულებით ხო არ არის კიდე სამუშაო? მე უნდა გითხრათ, რომ 11 წელი მე ვიყავი კომპოზიტორ კავშირის თავმჯდომარე. ძალიან რთული პერიოდი იყოს. მაგრამ ჩვენ კომპოზიტორ კავშირში და ბორჯომში, რომელიც წაგვართ საკლი, ეხლა წვირძით, რომ დავიბრუნოთ. იმიტომ ეს იყო დიდი უსინდისობა. მე მინდა ავყვე ბატო ვაჟა სამ ნაცვლად, იმიტომ რომ ძალიან მე თვითონაც ნახევარი ბავშვი რომ აქ მან გატარებული და ძალიან დიდი უსამართლობაა, რომ ეს დღემდე ვირჯიტო დაგვიბრუნა ჩვენი სახლი, რომელიც მუსიკალური ფონდი საკავშირო და საქართველოს მუსიკალური ფონდი თავი აღჩენებული. ერთი მამერტი არავე მნიშვნელოვანია, ხა კიდევ ერთხელ გავაჟროთ, რომ ეს არის კომპოზიტორთა სახლი ბორჯომის. აღჩენებული ჩვენი ქართველი ფანტასტიკური კომპოზიტორების ნაშრომით გამომუშავებული თანხებით, რომელსაც იჯიბავდა მაშინდელი საბჭოთა ხელისუფლება და დღეს ეს ერთადერთი დასასვენებელი ადგილი აღარც ეკუთვნის ჩვენს კომპოზიტორებს. სად არის სამართალი? ანუ ერთი წლის მომიწია მაგმიდამოსთან მანქანით გავლა და ტყე, სადაც ანუ ჩემი თაობა სად გაიზარდა სახლთან მიმდებარე ტყე იყო, სადაც გვიყვარდა სეირნობა, არის გაჩეხი. გაჩეხივი ყოფილა. ნოდიკო, როგორ ფიქრობ, ჩვენ რა მუსიკაც არ მოგწონს, იმას უფრო მეტი ნახვა აქვს ხოლმე და რაც ჩვენ მოგწონს, იმას უფრო ნაკლები. აი ეს როგორ უნდა დაბალანსდეს? ეს მგონია რომ ძალიან ისეთი გემოვნების საკითხია რა. ვისაც რა მოწონს, უსმენს იმას, ან ვინც რითი ერთობა ნახულობს იმას. არის ახლა ჩემი სიმღერები, რომელსაც აქვს ნახვა 500,000, 100,000 ან 5,000,000 ნახევარი, მაგრამ არის თავისუფლად სიმღერები, რომელსაც შეიძლება უფრო ნაკლები ნახვები აქვს. მაგრამ შეიძლება ის სიმღერა უფრო მოგწონდეს შენ, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ აი თუ არა მიზეზი, აი რატო აქ ნახე? ისეთ რა, ბოლო პერიოდში ნახეთ, რომ რაღაც ბევრი პროდუქტი კეთდება ისეთი. ერთი ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო, გვანცა, შეგიძლია რომ მოხვიდე ერთ წამართ აქ. აი, ერთობითად. არაფერი პირადული, არაფერი ცუდი. თოთ მოდი ჩემთან მე მიყურე თელი ხამე გავათენო ვიცი ჩემთან კიდაში მე ვიცი რომ კიდა შენ ჩემ და ვერაფერს არ მიიღებ რაც არ უნდა გაკეთო. გვანცა ბაგრატიონი რომელიც ძალიან ცნობილი არის ინტერნეტში. იყო, მოდი იყო, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, ეხლა ყველაფერს თავის სახელი რომ დავართოთ, არც ერთი კონკურსიც არც ლაურეატი არის, არც რაღაცა ვოკალური ფესტივალის გამარჯვებული და ასე შემდეგ. უბრალოდ ძალიან პოპულარული ადამიანი და ხო არ არის მიზეზი თუნდაც გვანცას პოპულარობის ის, რომ დღევანდელ დღეს ვოკალურ მონაცემებზე მეტი და მნიშვნელოვანი შეიძლება ვიზუალური ნაწილი იყოს. ზოგადად, ანუ მონაცემებში არის ცნობილი ჩემი საქართველოსი, ამასაც აღვნიშნავ. ღერით, ხო, როგორც მეხუთი.
არომისმენი, ამიტომ ბოდიშვილი ეს არ ნიშნავს. არა, ჰობი, მე არ ვარ მომღერალი, ეს არ ჰობი. ნუ ჰობია ხო და საერთოდ ოღონდ ერთ ხობა. 4-5 წელია რაც მე საქართველოს და ტელევიზიაში. არა, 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 სიმღერაზე არ მაქვს საუბარი. ტელევიზიაში მისვლაზე ვაცხადებ უარს. ანუ 4-5 წელზე მეტი. და რა მიზეზით ვაცხადებ? და მოვედი უბრალოდ აქ დღეს დღეობით რაღაც რავი, სასწაული მოხდა, ასე ვთქვათ. რაიქო ეს მიზეზი რა იყო? მიზეზი არის რომ გამოყავხარ, ანუ გიყენებენ თავიანთ საპიაროთ რა. ანუ ტელევიზია გიყენებს თავის საკუთარ პიარისთვის. თუმცა ხო, არა, არა, ნუ შენ გიკეთდება აქეთან გამომდინარე ანტიპიარი. არა, ნუ როდესაც პატარა ხარ, ანუ წლების წინ მე აღნიშნე და ვიყავი პატარა, აი მაგალითად სადღაც 19-18, ხო, ვიცი, მეც მეგონა რომ მივიდოდი და რაღაცა კარგი იყო, ხედავდი რომ აი მეთქი რაღაც გამოვა რაღაცა იქნება, მაგრამ აქ ხო არაფერი არ სკანდალური რაღაც ვიდეოები. არა, არა, ეგ სკანდალურად გამოავლენ და მე მე თვითონაც ავყევი, რა თქმა უნდა, ეხლა რო არა ყოველთვის შეუძლებელი იყო რა და ნახე რომ არაფერი არ იყო რა მოგება რა. ვაკეთებდი პოპულარობას. ვაკეთებდი, არა, ნუ კი, ვაკეთებდი. ანუ პოპულარობისთვის, იმიტომ რომ მეგონა რაღაცა წამოვიდოდა. არა, პოპულარობა მოიტანა კი, რა თქმა უნდა, მაგრამ საქ ხო ეგ არაფერი არ არის. და მე როდესაც ასე ვთქვა, მოდი აი ესე პირდაპირ ვიტყოდი რა, ტვინი როდესაც მომემატა და მივხვდი რომ ეს არაფერი არისო, მაგიტომაც აღარ ხო ფული არის შოვებოდა, არაფერი არ კეთდებოდა თუნდაც. მარტო რა არის, ვიღაცამ შემოგხედა, ვიღაცამ გაგაკრიტიკა, ნუ კრიტიკის გარეშე რო ხო შეუძლებელია დღეს. აი ხა თუნდაც დღეს არ გაკი გათვლა იმაზე რომ დღესაც შემოგხედონ. შემომხედონ მე მაგიტომ მოვედი ზუსტად რომ შემომხედონ, არა მაგიტომ არ მოსულა. მე იმიტომ მოვედი რომ თქვა, აი საჯაროდ რომ მე 5-4 წელია არ ყოფილვარ ტელევიზიაში, ვაცხადებ უარს იმის გამო რომ აქ არ არის არანაირი ხეირი. იმიტომ რომ ჩემთვის თუ ხეირი არის მოსკოვში, ან თუ ჩემთვის ხეირი არის არა რეპი და ეს იყო გათვლა, ეს იყო გათვლა. ეს არ იყო ჩემი მიმართულება. ნუ ხა ეს მე არ გამიწვია. შეიძლება არასწორიც იყო, მაგრამ სტორი გათვლა იმ ხრივ იყო. აი, ჩა, არა, ერთი წუთით დავამთავრებს და მერე რა. იმიტომ რომ არასწორი გათვლა იცი რატომ იყო. ეს ჩემი გათვლა ჯერ ერთი არ ყოფილა და არასწორი გათვლაც არ ყოფილა, იმიტომ რომ დღეს როგორც წესი პიარდება ნაგავი. ხო პიარდება ნაგავი. დამეთანხმება ყველა რომ ხშირად პიარდება ნაგავი. აი, როდესაც ადამიანი მართლა მღერის, მართლა წარმოაჩენს თავის მონაცემებს, თავის ვოკალური მონაცემები იქნება, მისი ფიზიკური ცეკვა თუ რაც არ უნდა იყოს, იმას უფრო აქვს რა ცოტა ნახვა, ასე ვიტყოდი. არა, რას ვერ დამეთანხმები, რას ვერ დამეთმა. და მეტნაკლებად ნაგავს, რადგან ბევრი ნახვა. მე ვიტყოდი რომ ეგ იყო ნაგავი. თვითონ აი ეს შოუც იყო ნაგავი. ყველანაირი შოუ. ძალიან არაკორექტული ლექსიკა გაგხდება თქვენ. მაპატიეთ რა, მე მაგალითად თავ შეურაცხყოფად შეურაცხყოფად პირველად როცა გამოდი. ერთი წუთი ჩვილო რა, ერთი წუთი ჩემზე ახალგაზრდა ხართ. ხა ნაგა როცა ლექსიკა ცოტა შეარჩიეთ, იმიტომ ლექსიკა პირდაპირ მნიშვნელობით მე ერთი წუთი. თორემ მე შემიძლია რაღაც ხო არგუმენტი გამოვიყენო. გასაგებია ერთი წუთი, თქვენ მოგისმინეთ და ახლა თუ შეიძლება ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ საკუთარს უწოდეთ. ერთი წუთით. მოდი გასაგებია, იმიტომ რომ დუეტში არ არა მე კითხვა მაქვს საინტერესოა. მე პირველად შევხვდი ადამიანს ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ადამიანი რომელსაც რაღაცა ესეთი სკანდალური ისენი აქვს გაკეთებული ინტერნეტში და ეს ყველაფერი არის ნაგავი. თვითონ უყურებს გვერდიდან და მე მგონი ეს აპლოდისმენტების ღირსი ადამიანი როდესაც ამბობს რომ ეს იყო რაღაც ნაგავი და მე წარმოვიდგინე ანდრი მე 4 წელიწადიაო არსა და აპლოდისმენტები არგუმენტებზე იქნება საუბარი და თუ რაღაცა მე მაგას რანაირად შევაფასებ მე კი მე არ ვარ მომღერალი მაგრამ ჩემი ჰობია ეს რა აქვს ამისთან ამ გოგონას რომ ტელევიზიებში იაროს და ხალხმა უნდა უყუროს და შეაფასოს თქვენ მღერით ცეკვავთ ნიჭი გაქვთ განსაკუთრებული საერთოდ მე მხატვარი ვარ და არაჩეულებრივად ხატავ და თქვენ საკუთარი თავის ხება არ მიყვარს და რადგან არ გამომივლენია და არ გამიკეთებია გამოფენა იმას არ ნიშნავს რომ აი ახლა რა თქმა უნდა არა რა თქმა უნდა არ იციან ჩემი შემოქმედება ფიროსმანსაც არაფასებდნენ თავი საქართველოში არც არავის არა იყო მაგრამ არავის არ დაინტერესა არ დაინტერესად არ დაინტერესა მე ისეთი შტაბეშილება დამჭა რომ ეს ადამიანი ამადლის საკუთარ თავს ტელევიზიებს და ადამიანებს და ნახო მე მოვითხოვე რომ ყურადღება მიმეპყრო ხო ხო
Ninem Gonero und der Kaunar Zotimiske Teba, Rasatzwake Tebit, Shen Rasatzake Tebisevi given da, Ketuandri Rasatzake Tebsi given da, Ketosentro Italian Tulia, Hamma Ureblis, Schenchuazet Areba, Makurebos and Mozonhar, Smenels, and Armuzonhar, Metalimokos, Kartuli Singera Magalit, Mesungeri Kartu Singeras, Mever Bedniro, Patoni Vajas Singere Bimaxnamgeri, Italian Bedniri Varok, Hauto Nunus Singera Mosnamgeri, Italian Bedniri Varok, Hauto Matsatso Singera Mosnamgeri, Mem Gonierum. Arunda outste team passeus da girebul kartul musikas ra chven dagvizeres chema tsotskhalma legendeba vinc ekhla aks khedan da vinc akhararian da kide mat vinc amtkharo dges tsotskhebi akhararian ma vajam rodesats datsera gzebi iqo igive taobis tsarumadgeneli romlebsats akhla vezakhe chven akhalgazda kompozitorebi tseren kark simgherebs karki ra adamianma datsera shedevri Ki vicit pelam vicit parama amertma katsma unda zeros marto dges rato martseren akhalgazda ets kompozitorebi iset artseren nirma ver damisakhelebt vertsert simgheras damisakhel erti simghera ai eseti populyarebi agar itseriba akhalgazda kompozitoreba tsodebuli irma ar vidao chalebot kompozitorebi arian tseren mara vetakhvebi baton vajas tseren da inakhaven ujrash gamarjoba I am not sure if you are a good person. Ari rubrika romelime televiziashi premiera ki mokho chven da gaikete premieras mokho kai ertskhel mova gaikete premieras ak itiraziyan iro laparaki video ro dato elementro datvirto youtube-ze da iman ragatsa garkveuli raodenobis nakhvebi da nakhos dagitatseben rigi dagidgeba istvis mokhvedi ak zan ma interesebs rato zikhar da rato ar mgheri rato ar mgheri rato ar mgheri rato rato ar mgheri me ori sitqvit vitqvi irma აუცილებლად დამეთანხმები. აი ამ თაობამ დაასრულა შედევრების შექმნა. მე აღარ დაწერე. დაწერა. მორჩა, დაასრულდა. ნუ ეხა ვერ მეკვი. შეიძლება აი დავამთავრო. დიახაცა 50 წლის მე შენ შვილთაშვილს მოუნდება რომ ჩაწეროს და დაარიმეიქოს. არ არის. არ არის. ამოიწურა ალბათ ეს ნოტების კომბინაცია. კარგი, გეკვეცები ხარ, ამოიწურე ხარ, ამოიგო. სოფლიოშია რაღაცა პატარა სტაგნაცია, ეგ არაფერს არ ნიშნავს. რა შეეხება ქართულ მდგომარეობას დღეს ქართული სიმღერა რატოა ასეთ უბედურ დღეში ამას აქ ძალიან ბევრი მიზეზი ერთი მე ვთქვი რაც არ უნდა ხა თქვენ მარწმუნოთ რომ პრემიერა აქ შედგება ეს იქნება ერთჯერადი მოდი გავაკეთოთ პროგრამა მაცადე დასაცავად ვიტყვი პრაიმ შოუ მე მგონი ერთადერთი გადაცემა ხო მარია გარ წვეთი ზღვაში ვერ შველი რაოდენობის ქართული სიმღერები სრულდება და არ დავასახელებ ეს დაჯილდოვებაზე ძალიან კარგი ნომინაციებში აბსოლუტურად ლიდერობდა პრაიმ შოუ ვიდეო გამოსახულებების კი ხდები ეს იმას ნიშნავს რომ ეს გადაცემა ამას ემსახურება როგორც შეგვიძლია კი როგორ არ ემსახურება დიდი მადლობა მარა სხვა თემა რა თქმა უნდა მითუმეტეს ორი მომღერალი ვართ ქართული მუსიკის კომპანია კი ბატონო მაგრამ ქართული სიმღერის თემატიკაზე მარტო ამაზე რაღაცა კვირაში ერთი გადაცემა საზმაო უნდა გააკეთოს ხომ მეთანხმები ნინი იმიტომ რომ უნდა იყოს ადგილი სადაც ძველი სიმღერა გაიჟღერებს ახალი პრემიერა გაიჟღერებს რატო არ უნდა იყოს საზმაო ზაბრა უნდა იყოს ვერ გავს ამაშია საქმე ქალბატონი ნუნუ გაბუნია. ქალბატონი ნუნუ, აი მოისმინეთ ცხარე დისკუსია.
საერთოდ აი რა აზრი გაქვთ ამ ყველაფერთან? რატო იპყრობს ინტერნეტში ესე თქვათ გავრცელებული მუსიკა, რომელსაც ხშირად კომპოზიტორები მუსიკასაც კი არ უწოდებენ, უფრო დიდ დიაპაზონს, ვიდრე თუნდაც ის შედევრები, რომელზედაც ჩვენ ქონდა აქამდე საუბარი. გემოვნებაზე არ დაუბენო. მე მგონი დაუბენ, ხალბატონო. არა, საერთოდ ამბობენ, რომ არ დაუბენ და ამას გეტყვი რატო. ის რაც მე მომწონს, რაც ანდრის, აი რაც თქვენ მოგწონთ, ვერ შეიძლება არ მოეწონოს. ხა მე მაგალითად, ჩემთვის არის კლასიკური მუსიკა ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ იცით, მე ვფიქრობ, რომ ეს გემოვნება და ეს სულ ყველაფერი ალბათ მოდის მაინც ოჯახიდან. აი ძალიან საინტერესო გადახვევა გააკეთეთ. კი, ოჯახიდან მოდის, იმიტომ რომ ბავშვი პატარობიდან რასაც ისმენს, ალბათ მერე იზრდება აი ამ სწორედ და ის უყვარს, რაც აქვს მოსმენილი. ნებისმიერი ადამიანისთვის მუსიკა ყველაზე მნიშვნელოვანია. ის იმდენ სიკეთეს მოუტანს შემდგომში ნამდვილი მუსიკა. იმდენ არაჩვეულებრივ კეთილშობილ ადამიანად აქცევს ადამიანს. მე ვფიქრობ, რომ ტელევიზიამ ჩვენ, ვინც ჩანვარ და ვინც ანუ ამის რეკლამირებას ვაკეთებს, ჩვენ ვართ ვალდებულები, რომ მსმენელს სწორი და ხარისხიანი მუსიკა მივაწოდოთ. მე ესე მგონი. შენ ყვავილ ნარი გადაგივლია მე სად გეძებო ნეთავსად წასულ ხარ გული თანძაგიღია მე სად გეძებო ცნების ღმერთი დაგარქვი მართლაც ღმერთების ღმერთის ძოს გული მქონდა და ისი ზამართვი რა ქნა დასულ ხარ ცოცხლე და სიღარული ზღაშე ყვავილ ნარი გადაგივლია მე სად გეძებო სად ზამართვი რა ქნა დასულ ხარ შორს გული მქონდა და ისიც ზამართვი რა ქნა და
აუცილებელი არის მსმენელი გაზარდო. მე ესე მგონია რომ არ და ფასწარ მოხნარი სუსხვანაირი არ არსებობს ვალდებულება. მე მსმის, მაგრამ ამის ვალდებულება აქვს მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებას, რომელიც საზოგადო არის ჩვენ ბიუჯეტზე, სახელმწიფო ბიუჯეტზე. ჩვენ ვართ ვალდებულები და უნდა ეცადოთ და მართალია ნოეც ბიჭებიც და თქვენც რომ აკეთებთ ამს, თქვენ არ ახართ მუსიკალური გადაცემა, თქვენ სულ სხვა თემატიკა გაქვთ და შეიძლება თქვენში ორ წელი ერთხელ რაღაცა კი ბატონო ერთი პრემიერის კლიპი წარმოაჩინოთ, კლიპის პრემიერა, მაგრამ ეს არ შველის საქმეა, იმიტომ ეს არის სულიად წვეთი ზღვაში, აქ სულ სხვა მიდგომაა საჭირო, იგივე დარბაზები. ჩვენ ახლა კულტურის სამინისტროსთან ქონდა ეს პრობლემა და არ გადაიჭრა ეს პრობლემა. ანდრი მიცის ხა დამეთანხმება, შენც იცი რა, რომ როდესაც ყველა თეატრი კულტურის სამინისტროს CP-ა, დიდი დარბაზი მოიხსენება system promotion-ის საკუთრება, აკედი ალბათ 40 წლით, აკედა გამომდინარე ისიც კულტურის სამინისტროსია და უძვირეს 25000 იღებს. ხო ხა მართლა სახს ხარ დაყიდი რომ კონცერტი გამართო, წარმოუდგენი. და კულტურის სამინისტრომ საერთოდ დებულებიდან ამოიღო ქართული ესტრადა. ეს ხო ნონსენსია, შაშანწინ თურმე. რატომ მოხდა ამის ამოღება, ანუ აი არ უყვართ ქართული ესტრადა? მარტივად არ უყვართ, ეს ჩემთვის პირადად აქვს. ესტრადა არა, მოდი დავარქვათ ქართული მუსიკა, ესტრადა რა თქმა უნდა. ფოლკლორი უყვართ. როგორ დავიბრუნოთ მაყურებელი, ეს თითოეული ჩვენგანის პრობლემაა, მაგრამ ტელევიზიას აი ძალიან მთხოვ თქვენ ტელევიზიასაც, იმიტომ თქვენ ყველაზე რეიტინგული და მრავალ მაყურებლიანი ტელევიზია ხართ და ამაზე იფიქრეთ, რომ ხშირად გააკეთოთ გადაცემას, სადაც ქართულ ახალ სიმღერას, თუნდაც რუბრიკა სიმღერის პრემიერა არის საჭირო კლიპი. თუ შეიძლება აბსოლუტურად გასაგებია ჩვენი კომპოზიტორების და არტისტების გულისტკივილი, მე ნაწილი ვარ ქართული ასე ვთქვათ მუსიკალური სივრცის, მაგრამ მე რა მინდა ამ გადაცემის აზრი და საკითხი, თავარი საკითხი არის გემოვნებიან მუსიკაზე ან არა გემოვნებიან მუსიკაზე საუბარი და მე მინდა აი თქვენი აზრი ავიტაცო და განმარცხო საერთოდ დავსაკითხო რა არის მუსიკა. მუსიკა არის აბსოლუტურად ფიზიკური მოვლენა, არის ტალღა, რომელიც ხვდება ყურის ბარაბანს, გაივლის იქ რაღაცა გზებს, ყურის ნერვის საშუალებით ფიქსირდება ტვინში და აი იქ უკვე მე თვარის სონატას გავიგებ თუ სამი დალია შეგერგება, აი ეს უკვე დამოკიდებულია რა გასწავლეს ბავშვობაში. მე მინდა ესეთი ისტორია გავიხსენო, აინშტაინი უსმენდა ბახს ძალიან ხშირად და უსმენდა როგორც თანმდევ მოვლენას არა, ბახი მეხმარება ფიქრის დროსო. ანუ მუსიკა ცნობილი ნეიროლინგვისტის აზრით მუსიკას ტვინი გადაყავს სხვა რეგისტრში, თქვენ როგორც ექიმს ეს მოგეხსენებათ. ტვინი არის ძალიან რთული სისტემა, სადაც მუდმივად იქმნება ახალი ნეირო და კავშირები და კარგი მუსიკა, კარგ მუსიკაში ვგულის ხმობ კლასიკურ მუსიკას, ამ შემთხვევაში აინშტაინმა ბახი აირჩია, ხო? ამ მუსიკის სმენის დროს ადამიანის სულიც კეთილშობილდება და რაც მთავარია, ტვინი, რომელსაც პრინციპში არ შეუძლია რომ არივარჯიშოს და არ განვითარდეს, გაჩნია რა მოცანას უყენებ ჩვენ ტვინს. როდესაც უსმენთ სერიოზულ კარგ მუსიკას, იქნება ეს ქართული მუსიკა, კლასიკური მუსიკა თუ ჯაზი, ჩვენი ტვინი უმჯობესდება და ფაქტიურად ეს არის კატალიზატორი ახალი საინტერესო იდეების შექმნისკენ. შესაბამისად გვაქვს აინშტაინი, ხო მართალია? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აინშტაინს რომ მოესმინა დღეს ხშირად რაც პოპულარულია ის მუსიკა, რომ მოესმინა, ჩვენ დიდ მეცნიერს დავკარგავდით, იმიტომ რომ არანაირ პროგრესულ აზრს და პროგრესულ იდეას ჩაახშობდა ეს მუსიკა საბოლოოდ. და ძალიან მისმენია ამ სტუდიაში მუსიკასთან დაკავშირებით ამეთი მაგარი ფორმულირება. ბრავო მაია. You were
hearts and beat as one. Our life have just begun. Მეორეჯერ ყავს ადამიანი ხატია წერეთელი, რომელიც გახდა ძალიან პოპულარული სხვადასხვა ესე ვთქვათ ვიდეოებით, სიმღერებით, ანუ როგორც მომღერალი რა თქმა უნდა ისე წარგადგენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და გთხოვრო პრაიმ შოუ სცენას ისევ დაგითმობ ჩვენ და სანამ ეს მოხდება მე მინდა კითხო შენი საყვარელი ქართველი კომპოზიტორი ვინ არის ან შემსრულებელი და საიდან წამოვიდა აი სურვილი სიმღერისა ვინ იყო შენთვის აი ეს რაღაც შთაგონების წყარო მე ქართველებს არ ვუსმენდი პირდაპირ გეტყვით ანუ ეს იყო ძალიან ცუდი თუ კარგი არ ვიცი მაშინ როც ვუსმენდი თუ კაცრავად ჩემს ოჯახში ყოველთვის ბლუს და ჯაზს უსმენეთ და იმედია არავის არ ეწყინება თუ ვიტყვი რომ აი აბარათაშვილია ჩემი საყვარელი შემსრულებელი ა მაია ბარათაშვილი თუ არის შენი საყვარელი შემსრულებელი შენ რატო გადაუხვია ნინი იცი რატო გადაუხვია მოდი კითხოთ რა უნდა ხალხს მარტო რას უსმენს არა რა უნდა იცი რა არის ჩემ ფიქრობ რომ მართლა ეს უნდა ხალხს ნამდვილად უნდათ გახალისება ზუსტად ამიტომ როც გახალისება აუცილებლად ხო ზუსტად ამიტომ პუბლიკას თავაზობ სახალისო სიმღერებს ანუ თავისი თანმდევი შოუთი ნებისმიერ შემთხვევაში შემომხედეთ და ვიყუროთ ამ სიცხეში აი ასე ჩაცმული რატომ მოვედი ხო? ხატია გითხობთ სცენას რომ მორიგი. Ну, ეს არის ასე ვთქვათ შოუს ერთგვარი ნაწილი. დაადე ბორკილები მაშაცას. და ნორი გადააბიერ. Ну, არა უთხრის, არ დავწყვიტავ გულს. იცით რა, შეიძლება უფროს თაობას უბრალოდ ერთი რაღაც ვუთხრა, დრო გადის წინ, ვითარდება და ჩვენს მსმენელს არ ჭირდება მარტო სიმღერა, არ ჭირდება მარტო კარგი ვოკალი. მათ შოუც ჭირდება. აი ახლა მოძღრებას უნდა იყოს. აუცილებლად ჭირდება შოუ და კონცერტზე აუცილებლად უნდა იყოს. კი არა, არის შექმნილია მას სხვა რატომ ექმნის. მოძღრებას უნდა იყოს. შოუ შე რაც გამოგდეს მაღაზე ჩვენც ვერთობით მიხარია, მაგრამ მუსიკაზე და ასე ვთქვა საშემსრულებლო ხარისხზე გეხვეწები, გაგიპროტესტებ პირდაპირ. შოუ იყოს როგორც ორი და ორი მოცა. ეში სამი კონცერტი შოუ. მე გამოჩნდა. ანუ სანჯა ბასიდაია. ოპერები ქონდა და შოუ იყოს. ო ჯერ უნდა იყოს. კი ბატონო, მაგრამ ყველაზე მეტად იცით რა მომწონს? აი წეგან გოგონა იყო, მე მართლა არ ვიცი მის შემოქმედება, ნამდვილად არ მომისმენია, არ ვიცი უბრალოდ. გვანცადულის ხო? საწენად არ ვამბობ, უბრალოდ არ ვიცი რა. არა, საერთოდ საწენად არც მე არ მეწყინება, იმიტომ რომ ეს შემოქმედება არ იყო მეთქი. და ჩემი შემოქმედება აქ არავის არ აქვს. ეს ჰობი და ეს მომწონს, ეს იყო ჰობი უბრალოდ. თქვენთვისაც ხო ჰობია? ჩემთვის პროფესიაა. ანუ შენ მომღერალი ხარ?
მოდი ეს შევაფასებინოთ ის მენეჯმენტი მე ნახეთ მე როცა მომღერი მე ზუსტად ვიცი რომ მომღერალი ვარ და ეს ჩემი პროფესია და მე ამით ხოროთ მე ამის გარდა ძალიან ბევრი პროფესია მაქვს ერთ-ერთი ესეც არის და ის ერთ-ერთი ანუ ვინ ხარ თქვენ აი აქ ამ სფეროში მე ამ სფეროში ამ წუთში აი აქ ვარ შოუში და ამ წუთში ვარ შოუვუმენი რომელიც თანაც იმღერებს თანაც გაერთობა თანაც გაგართობ და ასე შემდეგ რა კი ბატონო მომღერალი ვარ სცენაზე სადაც აუცილებლად ყავს ძალიან დიდი აუდიტორია ნეტა მეცალოს რომ გავაკეთო ყველა კონცერტი ნამდვილად მოს ერთი კითხვა მაქვს მართლა ხშირად გქონდა მე კონცერტი შემოთავაზებები ნინი მაქვს ძალიან ხშირად უბრალოდ მე ვარ სამი ბიზნესის მფლობელი შესაბამისად მე არ მაქვს დრო არ მაქვს ვერ ვაკეთებ აი ჭეშმარიტი მომღერალი რო იყო ჯერ სიმღერა იქნებოდა პრიორიტეტი და მე არა მე არ შემიძლია აი ეს ნინი ჩემს ნინისაც სამი ბიზნესია ადამიანების დამოკიდებული და სცენა მართლა ძალიან მაგარია უფრო მეტი ჩვენ თვითონ შენ ძალიან მომწონს რატომ არ უნდა მომწონდეს ჩვენ თუ ზედმეტი მოგივიდა ბორკილებია და დაგვარდებს ბორკილებს და დაგვიწევს მოდი შევხედოთ და მერე ვიდა კარგი მოდი შენი საქმე გააკეთე ეი შენ ლამაზ და ბიჭო ბიანა ბევიანა ეშე ლამაზო ბიჭო ჭკუიტი ყავი არ გამაბრაზო ეშე პუმპულა ბიჭო სიმპათიურო მაკუტიანა ეშე პუმპულა ბიჭო ჭკუიტი ყავი არ გამაბრაზო Heyshen tanga sulo clavero master kikiniana Heyshen mister taeba chkriti qawi arga mabrazo Heyshen internet bijo virtual lure gamgebiana Heyshen pastebis mete chkriti qawi arga mabrazo შენ რიფუცა ბიჭო მე ქალთანედა მერსიანა ეი შენ რიფუცა ბიჭო ბევსნუდა ძრები არ გამაბრაზო ეი შენ მაგარო ტიპო სექსუალურო ტატუიანა ეი შენ მაგარო ტიპო სხვასაც შეხედო არ გამაბრაზო რეკლამის შემდეგ შოუ თუ ნამდვილი მუსიკა და ცხარე კამათი სტუდიაში. ზა დეგრადირებისკენ. Ну გავათანაბრებთ. არბათა მე უბრალოდ ის ამაზე ერთობა და ღმერთმა აბსოლუტურად. რახან სიმღერაში გინება არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ცუდი სიმღერა არის. სანამ კაცმა სიმღერაში არ შეიგინა, ინტერესი არ გამოუხატა. ამ ყველაფერზე რომ ისაუბრო და იცოდე. ის შეინახა თქვენთვის. შეგებია? მე ვფიქრობ, რომ ადამიანს რეალურად აქვს ლეგიტიმური უფლება რაღაც მოწონდეს ან რაღაც არ მოწონდეს. დე იური ამას ამის უფლებას ვერ წავართმევთ, ხომ სწორია? გარკვეული პროდუქტი იქნება კონკრეტულ სამიზნე ჯგუფზე და აქ მინდა ნოე რომ გადავწვდე აი იმ პრობლემას, რომელზედაც ცოტა ხნის წინ თქვენ ბრძანეთ რომ მსმენელი ტრანსფორმირდა, ანუ სხვანაირი მსმენელი წამოვიდა 21 საუკუნეში. მე ფიქრობ, რომ ამის უკან ძალიან დიდი გლობალური პოლიტიკური პროცესები დგას. ისევ და ისევ ადამიანები და საერთოდ შოუ ბიზნესი, მთელი ეს ინდუსტრია, ინტერტეინმენტის ინდუსტრია, რატომღაც კურსი აიღო გამარტივებისკენ. მარტივ ამოცანას უსვამენ ახალგაზრდებს და ახალგაზრდებიც მიილტვიან გამარტივებული მუსიკისკენ.
აი ეს მუსიკა რაც ჩვენ ახლა მოვისმინეთ, ავიღოთ თვითონ კომპოზიცია, რაც კალბატონმა ხატიამ შეასრულა. არის აბსოლუტურად მომჩენ. მაია ბარათაშვილის შთაგონები. ჩვენ ჩემი შთაგონები თურმე ძალიან დიდი მადლობა. მოდი მე არ მოგატყუებ შენ და ვერ გეტყვირო ეს მუსიკა, ჩემი მუსიკა და მე ეს მომეწონა. ბოდიშ გიხდი, მე ამ მუსიკას არ მოусმენ და მე უარეს ვიტყვი კიდე ნუ გეწყინება შენ. მე არ ვთვლი რომ ეს არის კარგი ხარისხის მუსიკა და აინშტაინი რაღაცა ახალი იდეებით დაიტვირთებოდა ამ მუსიკის მოსმენის დროს. მაგრამ აი ავიღოთ თვითონ კომპოზიცია, აბსოლუტურად მონოტონური, არ არის პროლოგი, არ არის განვითარება, არ არის პიკი, არ არის ეპილოგი. ანუ დრამატურგია ამ კომპოზიციაში არ არის. ტექსტიც ძალიან უბრალო, ანუ ადამიანის ტვინს ძალიან მარტივი ამოცანა ეძლევა. ამის ახმარი ძალიან მარტივი, ეს არის გზა დეგრადირებისკენ უკაცრავად. ამიტომ რატომ იყურებთ ესე ნოე? თქვენ ეტყობა ხატიას დიდი ფანი ხართ და არ მოგეწონათ მე. არა, პირიქით, მე რატომ იყურებთ ესე? მე კონკრეტულად ხატიას არ გულისხმობ ესე. უამრავი ევროპელი, უამრავი არტისტი, ხა მე მაგალითად მაილი საირუსი არის 22 მილიონი ნახვა აქვს და არის კიდე ვიღაცა პატარა გოგონა, რომელსაც მილიარდობით ნახვა აქვს, მაგრამ ჩემთვის ის მუსიკა ზუსტად იგივე რეაქციას იწევს ჩემში, რაც გამოიწვია ხატიას ამ პატარა კიჩმა. კალბატონო მაია, ახალი თაობა, აი თუნდაც ის თაობა, რომელიც უსმენს აი ამ ახალ მუსიკას, რაც ძრაზეც თქვენ საუბრობთ. საკმაოდ გონება გახსნილები არიან. შემიძლია თამამად, და ბევრად უფრო ვიდრე თქვათ ძველი თაობა. ანუ ეს თქვათ აი რაც გულის გონება გახსნილობაში, ახალი აინშტაინის თაობა. სალომე, ფანტასტიკური თაობა ხარ. ძალიან ძალიან ძლიანი, მაგრამ ყოველთვის მოდიოდა და მოვან იჭერი თაობა. ეხა მაგაზე ღმერთმა დაგვიფაროს რომ აი ეს დავამთავრებ ირმა და გადმოცემ ეს და სალომე, შეგეხმიანი, გავიგეთ, გავიგეთ, უდაოდ, მე ძალიან მომწონს ჩვენი თაობა, მაგრამ ის თაობა, რომელიც არის ნიჭიერი და ჭკვიანი ესეთ მონოტონურ მუსიკაზე, არავითარ შემთხვევაში ვერ ისიამოვნებს. შეიძლება აბსოლუტურად გეთახმები თითქმის ყველაფერში, ერთი პატარა შენიშვნა მინდა ვთქვა. ყველაფერს აქვს თავის დანიშნულება. ხა შენ აინშტაინზე და ბახზე ლაპარაკობ და შემდეგ აანალიზებ ხატიას სიმღერას. ეს არის სრულიად სხვა, უტილიტარული, დენსი, საცეკვა, გასართ ხუმრობა. მე მაგალითად ძალიან ვიცინე ხატი არ დაგებო პირველ კუპლეტზე. მეორე კუპლეტი ცოტა უკვე მომწინდა, მესამე მივხვდი როგორ სრულიად ზედმეტი იყო, მაგრამ ეს ჩემი გემოვნებით. ვიღაცა შეიძლება მესამე კუპლეტში მივხვდა, თქვენ რა გააკეთეთ და გადაიხარხარა. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ეს სულ სხვა დანიშნულების მუსიკა, ამიტომ ნუ გავათანაბრებთ რა ამ თაობას. იმ თაობათან მე უბრალოდ ის თაობა ამაზე ერთობა და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. კალბატონო ისა ირმა გენაცვალე გეთანხმები უბრალოდ რა სულიერი მდგომარეობა გვეუფლება ჩვენ რახან ამას ვისმენთ და ვიღაცა ვიღაცა თავის ინებით გადასცემს და ვიღაცაც არა აქვს ალტერნატივა რა მდგომარეობაში ვარდება ჩემი ტვინი და ჩემი სული როდესაც უსმენ ესეთ მარტივ მუსიკას რა თქმა უნდა შეიძლება მეც ვიხარხარე ძალიან ბევრი ხატია ძალიან ბევრი ვიცინე მაგრამ შემდეგ რა წავედი დამავიწყდა ან არ დამავიწყდა. ისევ და ისევ ნეიროლინგვისტის აზრი, ადამიანში არის 10 ქვეშ, ერთი რაღაცას როგორ რაღაცას ამოდი. დავამთავრებ და თქვენ ერთი წამით ეხა თქვენ საკმარისი ლაპარაკეთ, გავიგეთ რაც გინდა. ანუ როგორ რაღაცას ამოდი. ცოტა უტაქტობა გამოდი. ეგ არაფერი ცოტა დრო გვაქვს, ეგ არაფერი. ეგ არაფერი არა, უტაქტობა არის. წარმოიდგინეთ ეხა მე რომ მოგიყვეთ ანეკდოტი და თქვენ თქვათ რომ კი, კარგია, მაგრამ ეს დოსტოევსკი არ არის, ნუ ყვებით ანეკდოტებს. ანუ ხატია ანეკდოტი გააჩნია. მე არ მინდა ახლა დოსტოევსკის რატომ შეგრძნებს ანეკდოტი თქვენ არ მისმენდით ეთყობა კარგად. ანეკდოტსაც გააჩნია. იუმორი არის პროვინციული არა. ცოტა ადამიანი უსმენს და დღესაც საკმაოდ. თქვენ ახლა ამას მე ნუმასწავლეთ მოცარტს ვინუსმენს. და მოუსმენს თავისი. გასაგებია. ყველაფერი, მაგრამ კიჩიც და იუმორიც და მეთანხმები ირმა არის პროვინციული და არის დახვეწილი. ეგ არის გემოვნება ზუსტად. თქვენ დიდაქტიკას მოყევით და რატომღაც თითი დამიქნიეთ ჩემო კარგო ადამიანო. ამ დროს ჩვენ შეიძლება ერთი მიმართულებით ვიყურებით იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ რაც ბძანეთ, ეს სასაცილო არისო და კალბატონმა ირმამ რაც ბძანა, სასაცილოშიც მაგ ეს სერიოზული ხელოვნება არის. ხათი არ გამოდის და არ ამბობს რომ მე ახალი დოსტოევსკი ვარ და ახალი ჯერალდი ვარ. ეგ არავის არ უთქვია. აი ხათიასთან მე ვიყავ. ეხა მე თავ შევიკავებ, მაგრამ როდესაც შენ ვიდეოებზე კომენტარებს კითხულობ. ანრი, პირდაპირ
ვერ ვიტყვი რომ შენზეც უამრავი რაღაც ცუდი დაუწერიათ, მაგრამ საშინელებების დაუწერე, მაგრამ რეაქცია ქონდა. არა, ზემ გულის ხმობ, ჩემზე მუსიკალურ აspectზე საშინელებას ვერ წაიკითხავ, მაგრამ შენ ვიდეოებზე ისეთებს კითხულობ, რომ შენ რა ვიცი ხა თუ არც კითხულობ პირდაპირ გეთ, რაც მაინტერესებს. შენ აპელირებდი აქ, როდესაც თუნდაც თვითს უქნევ აბსოლუტურად ღვაწლ მოსილ ადამიანებს, რომ აი თქვენ დრო გავიდა და ჩვენ ახლა ჯერ ამდენი წელი. არა, შოუს აღარ ქნიან. 37 წელს ვარ. ადამიანებს ხალხს ეს მოწონს. მაშინ მე გისვავ კითხვას, შენი ვიდეოების ქვეშ რა დოზითაც მიდის ლანძღვა? მე შენს ადგილზე არ ვიმღერებ. დოზით ლანძღვაზე მე ვერ დავიწყე, მინდა ჩავეჭი ხა რა. შეიძლება ხალხის ენით საუბარი. ეს არის ყველაზე დიდი სირცხვილი. დაანებეთ სმენელ თავი. მორჩა და გათავდა. დოზით ლანძღვაზე არ არის საუბარი ახლა. აი შეიძლება მუსიკალურად გააკრიტიკონ, მაგრამ როდესაც ადამიანი გამოდის, აი მე მაგათა პირადად ჩემზე მაქვს საუბარი. აი გამოდივარ, ხმას არ ვიღებ და ხალხის კრიტიკაზე მაქვს საუბარი. ანუ რატომ მე მახინჯი ვარ ახლა, რომ მახინჯი მიწოდონ? აი ელემენტარული მაგალითი მოყავს. აი გამოდივარ და მე ვურა, აი ჩემი კომენტარები წამიკითხავს და წერიან მახინჯია, მახინჯეს, არის ვიზუალური შეფასება, როდესაც მე არ მაქვს პრეტენზია, რომ ულამაზესი ვარ, მე არ მაქვს პრეტენზია, რომ სილამაზის კონკურსზე გავდივარ. სადმე ეს არის ელემენტარული ხალხის განათლებაზე ლაპარაკი. აი არ ვიცი რა დავარქვა, ან ბოღმას დავარქმევდი. და მუსიკა ვაფშე სხვა თემაა. ჩემზე ისეთი საშინელი კომენტარები მაქვს დაკითხული, რომელიც სხვა თემაა. ხატია, ხატია იშველიებს, რომ ხალხს მოწონს. გამოყავს ის, რომ თვითხოს ეს არის მეინსტრიმული სოცქსელში. მიხვდი, მე ამ შემთხვევაში მიჩნდება პროტესტი. რანაირად არის ხა ეს მეინსტრიმი, რას მეუბნებით? ხვდები, ამაზე მაქვს პროტესტი, მეტი არაფერზე აბსოლუტურად, თორე ხატიამ ჩემი დამოკიდებულება იცის, რომ აბსოლუტურად პოზიტივია მისი ყველა გამოსული და მიხარია, როდესაც გსტუმრობ ჩვენს გადაცემაში. ეს რომ ყველა მომღერლის, ყველა ჯგუფის გადასაწყვეტია თუ რით გამოიწევს თავის მაყურებელს და თავის მსმენელს. ამ შემთხვევაში ჩვენ სტუდიაში ყავს ცოტნე გორგოშიძე, რომელიც არის ჯგუფ დაგედაგანის ვოკალისტი. ჯგუფი დაგედაგანით ცნობილი არის თავისი, ესე ვთქვა, ცოტა პროვოკაციული ტექსტებითაც. ცოტნე, სანამ ვიდეოს ნახავთ, მინდა რომ გითხრა, რომ ტექსტები, რომელსაც წერთ, ეს ერთგვარი სულისამოძახილია თუ გათვლილია პატარა ავანჭურებზე, რომელიც გაზდის თქვენს მსმენელთა რაოდენობას? სულისამოძახილი ძალიან ხმამაღალი ნათქვა მიქნება, მაგრამ ჩვენ უბრალოდ იმაზე ვწერთ სიმღერებს, რაც ხდება, რაც ჩვენ გარშემო არის, რაც შეიძლება თუ ცხოვრობთ, როგორც ცხოვრობთ და ეს არ არის რაღაც. და ხა ზოგჯერ არ არის მოსაწონი ყველასთვის, მაგრამ არ მოსაწონი რეალობაში ვცხოვრობთ და ხა რა ვქნათ. გაგება არ გამოდის, სწორი ცხოვრებას და ეგეც არ გამოდის, რამდენი არ ვიცოდე, ვერ გამოიცოდე, რამდენი არ ვიცოდე, ვერ გამოიცოდე, ვერ ვიდან ხალხს, ვერ ვიდან ფუტბოლს, ვერ ვიდან სმენელს და გერდა შენ, ვერ ვიდან მუსიკას, ვერ ვიდან დალეოს, ძიამ მომანობას დამატების ნეს, და ზურამდე გამოდის. ცირების პროპაგანდა არ გონია სწორი. ჩვენ ისე დიდხანს ხოვრობდით ისე საზოგადოებაში, სადაც იყო მოჩვენებითი პატიოსნება, წესიერება, ჟილამაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სინამდვილეში იმდენი ნაგავი და ცუდი დუღდა და დღესაც იგივე გრძელდება. ჩვენ ძალიან გვიყვარს ფასადური ცხოვრება, სხვის დასანახად, კეთილდღეობა, კარგი წესიერება, ღილობა, კულტურა და ამ დროს რეალურად რაც დუღ ზუსტად ეს ინტერნეტი, ჩვენებები და ნახვები მიუთითებს იმაზე, თუ რა დუღს რეალურად ხალხში და არა ის ფასადზე ჩანს. ასე რომ ჩავხედოთ სიმართლეს თვალებში და ეს არის ის რაც. ეს არის ადამიანის პროტესტი და ეს უკულტურო და უცენზურო სიტყვებზე არის საერთოდ ჩემო ნინო გასაგებია. ინტელექტის მაჩვენებელი არეული მაგიდა და ადამიანი რომელიც იგენება და გინება მაღალი ინტელექტის მაჩვენებელი ნინო ამას ვერ დამაწმუნებ ვერა. ეს არის კულტურის მაჩვენებელი და უკულტურობის მაჩვენებელი რომ ადამიანი ესე არა ზაყარა ბარათაშვილთან და ირმა სუხაძესთან რომლებიც დამიჯერე.
Arafeshwashi arari. Arara Nino, მე ვიცი რომ შენ ძალიან კულტურული და განათლებული მოგვაჩვენებელი თუ იყო, მაგრამ პირველად გავიგე დედა მომა. არ არის გენაცვალი, არც კულტურის და არც კარგი ადამიანების, არც განსაცვლელი და არც უკუმაგდებელი და ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი და შეიგინა. და ამიტომ უნდა იგინებოდეს. საბერძნეთში რომ შიშველ ადამიანის ხეულებს ხატ ვაკეთებდნენ ქვისგან, ეგ ცენზურის დარღვევა არ არის? დღეს ალბათ კი, დღეს უკვე ხოშოში შეიძლება დადიდა ქუჩაში. თუმცა არა, ჩვენ არ გაკრიტიკებთ, მე არ გაკრიტიკებ. მე წავს მინდა რომ მეოვიში ქაბეტონი. მე გადავდივარ უკვე სხვა იმაზე, რომ მორჩეთ აი ამ კამათს. დიდი სიამოვნებით უყურე თქვენს გადაცემას, თქვენს მოგზაურობას ისრაელში. და ანდრის კლიპი ახალი, რომელშიც იყო გადაღებული ნინო სურგულაძე. ნინო მღეროდა მართლაც შეუდარებელ ნაწარმოებს. ეს არის ტომაზო ალბინონის ადაჯო. მე-16 საუკუნიდან მოდის ეს ნაწარმოები და დღემდე ცოცხლობს და ალბათ სანამ კაცობრიობა იქნება, ალბათ იცოცხლებს კიდეც. და მინდა კიდე რა ვთქვა ამ კომპოზიტორზე, ავტორზე აი ამ შესანიშნავი ნაწარმოების. აი ესეთი ნაწარმოებები შექმნათ ჩვენს ახალგაზრდებს და მოესმინათ. და მოცარტს როგორ? არა, წარმოიდგინეთ შენ მოცარტს როგორ დაწერილი 2 ცალი პატარა ეს არის კომპოზიცია არის, რომელსაც ქვია მაკოცე. ეს არის მოცარტის კომპოზიცია. შეგიძლიათ მოცარტს ყველაფრის უფლება ჰქონდა და ვინაძლევს უფლებას მოცარტს? რომელსაც ნამდვილად უნდა აკეთოს უფლებას მოცარტს? მე იმას ერთი ადამიანი გასპარეს იქნება და შედის ისტორიაში. მოცარტს უფრო ამ ადამიანზე არა. ორი ფაკულტეტი მაგ დამთავრებული ეგეთი რამე არ გამიგო. ხახლ მე იმას არ ვამბობ რომ კაი მე იმას არ ვამბობ რომ რახან სიმღერაში გინება არის ეს ძალიან მაგარი არის და რაღაც მე იმას ვამბობ რახან სიმღერაში გინება არის ან რაღაც ეს არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ცუდი სიმღერა არის. ეს არ უნდა იყოს მაგის მთავარი მაჩვენებელი. მაგაშია საქმე. ეს არის უბრალოდ ხერხი ერთ-ერთი გამოხატვის. ეს თქვენ უკრავდით ხო ალბათ ხო? ანუ ფიქრობ რომ შვენივრად უკრავ. შვენიერ მუსიკოსები ხართ და რა საჭირო, ანუ უბრალოდ მართლა მე კითხვა გამიჩნდა რომ მე მგონია რომ მართლა თქვენ რაღაცა უფრო პროვოკაციაზე მიდიხართ და რეალურად შეგიძლიათ კარგი მუსიკის შექმნა. სხვანაირი სიმღერებიც გვაქვს კი ბატონო, თითქმის სამი. მე სამი ალბომი გვაქვს ჩაწერილი და ახლა მე-4-ზე ვმუშაობ. რა ყველაზე პოპულარული? სხვადასხვა არა. არა, მე სანამ კაცმა სიმღერაში არ შეიგინა, ინტერესი არ გამოუხატა. არა, მე ისე ეს სიმღერა არ ვიცოდი. ახლა ვიცი, მაგრამ მე მუსიკა ნების ისა. ანუ მომეწონა დაკრული. მანამდე მე ტექსტს უსმენდი და იყო ძალიან საინტერესო ტექსტი. მარტო მას ფიქრობდი რომ ყველანი ამ დაშაქრულებს მე შენ მიყვარხარ, გვერდზე მდგომი მიყვარს ადამიანი, ამბობს ვერ გიტან, არ მიყვარხარ. ნუ ესეც პროვოცირება ხო ის პირიქით რა. მაგრამ ხო შეიძლება. მაგრამ უცებ დაიწყო გინება, აღარც მუსიკა მესმოდა. არ იყო ეს საჭირო. ჩემთვის იყო ძალიან უხეში და მიუღებელი. ღმერთმა თქვენ ნახვარ მილიონ მომხარებელს და მსმენელს მოახმაროს თქვენი სიმღერა ბედნიერებაში. არა, შეიძლება ეს რაღაცა. მე სხვა გზაც არის ცოტნე, როცა მართლა ნიჭიერი მუსიკოსები. არა, მართლა ძალიან კარგად უკრავს, თუმცა გინებაზე, ხო, აი ირმა ეხა, შეიძლება მოგწონს, არ მოგწონს, ესეც შეიძლება ვთქვათ, რომ თუფაკი და სხვადასხვა ისე ძალიან მაგარი რეპერები, რომლებიც არიან, რომლებიც ვიცით, კი, ხშირად ხდება ხოლმე ასეთი უცენზურო სიტყვა. თუმცა ქუჩის კულტურაში ხდება ეს, რითმი. არა, მუსიკაში ხდება ეს. არა, ჩვენ უსმენთ. კი, მაგაზე ქუჩიდან. მაგრამ ქუჩიდან წამოვიდა ეს კულტურა, რითმი American poetry, წამოვიდა იგივე თუფაკი, Snoop Dogg-ი გიც თუ მიუხედავად იმისა რომ თუფაკს დრამის სკოლა ჰქონდა დამთავრებული და შექსპირი იცოდა ბწყინვალეთ ძალიან უხეშად მხდება მე საერთოდ გინება იქაც და ქართულ მეტყველებაში შეიძლება იმიტომ რომ ჩვენზე არ არის ხანდახან ახალგაზრდებზე არ გათვლის ეს აქვს ეს პრობლემა რისი პრობლემა ცოტნე ანუ ზოგადად ყველა სიმღერას აქვს თავისი აზრი და ყველა ის არის და აბსოლუტურად მე მესმის რომ თქვენ მესიჯი გინდათ გაუგზავნოთ ახალგაზრდებს ამაში გეთანხმებით მე თქვენ და მე მესმის ის მესიჯით რომ მე შენ ვერ გიტან. ეს მესიჯით ჩემთვის გასაგებია. მესმის რომ სხვადასხვა ხერხი არსებობს, მაგრამ რა საჭიროა მაიდამაი ცალანძღავისით? ანუ რატომ არა?
არის სასიამოვნო მოსასმენი. არა შვილი, არ არის სასიამოვნო. კონკრეტულად ეგ უფრო მოსწონს, იმიტომ რომ არ ადამიანი არ იკავებს თავს და ბოლომდე გამოხატავს თავის ემოციას. ძალიან ხშირია ეგეთ შემთხვევები, როცა მჭირდებათ ეხა მომღერლებს პროვოკაციული ტექსტი, რაღაც პროვოკაციული რაღაც შოუ ელემენტები, იმისთვის რომ მეტად პოპულარულები გახდეთ. ეხა პატა შემთხვევაც ესეთია თედიაშვილის, რომელიც მადლობა ვიცი რომ ბათუმიდან ჩამოყვეთი სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის. ძალიან ბევრი რაღაცის მოსმენა მოგიწია და დიდი მადლობა შენი პოზიცია რომ მეძახით ხოლმე და მოვდივარ. ვამაყობთ, რომ პავლოეშვილს აქვს ლექსი, რომ ვამაყობთ, რომ მაქვს მერცელი წარსული და ძალიან ბევრი რაღაცა საუბრობს. მართა ძალიან ვრცელი წარსული მაქვს, ჩემი პიროვნულით, შემოქმედებითიც, თავის გულის ტკივილით, გამართლებით, არ გამართლებით და ძალიან კარგი პედაგოგები მყოლია, ანტონი ჩიხლაძე, ჯემალი სამხარაული, ოთარი ტატიშვილი კომპოზიტორი, რომელიც აბსოლუტური გენიოსია და მიმაჩნია, რომ მოვლენაც კი არის ქართულ ესტრადაზე თავის ჰარმონიებით და თავისი შედევრებით. სიტყვა გენიოს გაუფრთხილდა. კი ბატონო, მე მაქვს უფლება ჩემს პედაგოგზე ბატონო ვაჟა ვთქვა, იმიტომ რომ მე მაგრამ გენიოსობა სხვა რაა. კარგი, ნუ მოგხვდებათ გულზე, იმიტომ რომ ბატონი ოთარის გახლავთ ნამდვილად გენიოსი ჩემთვის, ხო მაქვს უფლება რომ მე მქონდეს, იმიტომ რომ ვერ დაუწუნებთ მუსიკას. ოთარი მე ძალიან მიყვარს, მაგრამ არც ერთი გენიოსები არ. მე ვიცი როგორ გიყვარ თქვენ ოთარი და არ უნდა ეხა ამაზე საუბარი. აბა როგორ მიყვარს მაინც? Ну ай როგორ გიყვარ და რომ მე გენიოსი ვახსენე თქვენ ამაზე ეხა როგორ პროვოკაცია ისე მიიღეთ. Ну ჩემთვის არის ბატონი ოთარი გენიოსი, იმიტომ რომ რამოდენიმე ენას ფლობს, აქვს ამ რამოდენიმე ენას დაწერილი ტექსტები, აქვს შექმნილი სიმღერები, რომელსაც ღერი ძველი თაობა, ახალი თაობა და ყველა მათგანი არის მუსიკალურად ღირებული და ეხა რაღაც გარკვეულ დროში თუ დაუშვათ არაღი არის შეიძლება გავიგოთ. მე მაქვს უფლება ნინი ბადურაშვილზე ვთქვა რომ ის არის აბსოლუტური გენიოსი თავის თაობის, იმიტომ რომ შესანიშნავი ვოკალია, გარეგნობით შესანიშნავია, მაგრამ ამაზე ხომ უნდა გავომედაოს ვიღაცა. არა, გენიოსი არც მე არ ვარ. დიდი მადლობა ჩემო პატა. მე მიმაჩნია რომ თქვენ ხართ, ხა რა. სულ სხვა რაღაცაზე საუბრობდი და სხვა გასიმე. გასაგებია. მაგრამ გასაგებია. თქვენი განათლების დონეს გასაგებია. ან დაბაში. აქ მაინც ერთი სული ტრიალებს კლასიკურ ქართულ ესტრადასთან მიმართებაში რამდენად ღირებულია, რატომ იყო ის ღირებული, ამაზე რომ გაიზარდა თაობები და ნუ აი ახალგაზრდები რომლებიც უკან შედან ეხა იმათ ვერ მოთხო ყოველთვის დაждდეს და დაუბერებელი ტანგო მოისმინოს. მიხვდით ასაკობრივი საკითხია, იმიტომ რომ აქ არის გორმონალური, ეს არის პუბერტული ასაკი, გარდატეხვის ასაკი, აქ არის დამკვიდრების კრიზები აქვს ბავშვებს. იცი რა, ამ ყველაფერზე რომ ისაუბრო და ისინიზმი შეინახეთ ყველთვის. ჩვენ შოპლები ვინც არიან, ჭირათ არ მეგობრობენ ბავშვებთან და ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ის თუ უსმენს დაუშვათ მეც, ხო? შოპელი არ უნდა მივარდეს მას და თმით არ უნდა ითროს და არ უნდა უძახოს და არ უნდა მოახდინოს ბულინგი, რომ შენ ხარ უგემოვნო. იცი რა, უზნაძე ბძანებდა რომ ახალგაზრდის განვითარება არის გარკვეული ეტაპი და ჩვენ აი მუდმივად რაღაცის ბულინგი და გარკვევით შეურაცხყოფას ვაყენებთ ერთმანეთს და აქ ადამიანებმა მიაყენეს ერთმანეთს შეურაცხყოფა და მათი ნაშრომი ნაღვაწი სადღაც გაიფანტა მერე და უხეთ მდგომარეობაში. მოდი კონკრეტიკაზე გადავიდეთ, ცოტა რაღაც აბსტრაქტულად ვლაპარაკოთ. პატა, შენ მართლა ნიჭიერი მუსიკოსი ხარ, მომღერალი ხარ, კარგად მღერი, უბრალოდ შენ დაგჭირდა რაღაცა რამოდენიმე კლიპი იმისთვის, რომ რაღაც პოპულარო. ხო, აპირებ თუ არა რომ ისევ მიუბრუნდე? მე მგონია რომ შენ მაგ მუსიკას არ უსმენ, რაც ჩაწერე და რაც რამაც მოგიტანა პოპულარობა. თუ აპირებ რომ მართლაც რომ ის მუსიკა და არის სიმღერა, რომელიც არის ტექსტის და მელოდიის კომბინაცია, ხო? არის მელოდია და არის სიმღერა ტექსტის და მე მგონია რომ შენ ეს სიმღერა მაინც არ მოგწონს, ხო? იმიტომ რომ მე მიმღერია რაღაც სიმღერა, რაც არ მომგწონს. მე მიმღერია რთული სიმღერებიც, მიმღერია დაუშვათ მარტივი სიმღერა. მუსიკა ბოდიში გენაცვალე ჩაგეჩრებით უკაცრავად, მაგრამ მუსიკა ტექსტის და სიმღერა ტექსტის და მელოდიის კომბინაცია, მუსიკა გაცილებით უფრო მეტია მუსიკას, რასაც ეძახით. დამეთანხმებიან კომპოზიტორები. თქვენთვის ეს ხელოსნობის სადა მე არ ვიცი, მე მაპატიეთ, ძალიან მომეწონა რაც ბრძანეთ, მე არ მომისმენია თქვენი პროდუქტი, მაგრამ ვერის ფოლკლორს. მართ ფოლკლორს, ბრავო თქვენ ტაში და თაყვანისცემა. ძალიან კარგი, დარწმუნებული ვარ რომ კარგად მღერი ხართ, მაგრამ მე არ ვიცი, ოთარ ტატიშვილიც ასე თვლის ნეტა, რომ სიმღერა არის ტექსტის და მელოდიის ერთობლიობა, მუსიკა გაცილებით უფრო მეტია. იმაში რასაც ვაკეთებ, სათქმელს მაინც ვამბობ ჩემი აზრით და იმ ტექსტებშიც არის რაღაცა საინტერესო, რომელიც მთლიანობაში სანახაობასაც
ქნის და ვიდეო რო ვნახოთ არ შეიძლება ამ ადამიანის თუ წამოყვეთ ვიდეო მაია მაია ბარათაშვილს აინტერესებს ძალიანები უნდა აიღო ხელში ამდენი მოთმინება დამთავრდა უნდა შემოვიდე ამ აღამ შენში კაი თქვენ რომ არ ვიცოდე რომ თერაპევტი ხართ მეგონებოდა რომ გინეკოლოგი ხართ ეს ვის? ეს თქვენ ახართ? სმა შეგიჭრიათ. ა ეს არის. ამდენი მოთმინება დამდგა. გასაგები. არ გეწინოთ რა. ეს იგი ერთი კითხვა მაგ ოთარ ტატიშვილმა ეს ნახა და ცოცხალია ჯერ კიდე. ა? არ ნახა თუ ნახა მე არ მინახია მე არ მინახია ეგ მაგაზე უფრო საინტერესო პატა მე მგონი აი ამაშია დრამა და შეიძლება არც არის დრამა მეგობრებო რომ პატა შესანიშნავად მღეროდა მანამდე ფოლკლორს ბევრ კარგ სიმღერას კაცმა არიცო და ვინ არის როგორც კი ეს დადო სოციალურ ქსელში გახდა სუპერ პოპულარული რა არის ეს რასთან გვაქვს საქმე მართლა დარეგემოვნებასთან დაღლასთან რო ადამიანებს არაფერი სერიოზული ისე აღარ ინტერესებს როგორც რაღაცა სიზულელე და ბატონო ირმა არ იქნება სიმღერა გასაგური იქნება სიმღერა გასართობად რელაქსისთვისაც იქნება ისე როგორც თქვენ სიმღერებზე სერიოზული ლაპარაკი მომიტევეთ ძალიან რთულია და ამის რაღაცა იმაში დისკუსიის ფორმატში აყვან არის შეიძლება ხმება გქონა რომ ფოლკლორი გვიმღეროს პაატა შეიძლება სფერია სოფელი თან და თან უფრო ბინდება რა არის შენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება ჩვენსა სახლარზე ოდესაც ბალახი აბიბინდება რა არის ჩვენი სიცოცხლე ჩიტივით გაგვიფრინდება ჩვენს ნასახლარზე ოდესაც ბალახი აბიბინდება ძალიან საინტერესო ტექსტი ამ არაჩვეულებრივ ფოლკლორულ ნაწარმოებში მიაქციეთ თქვენი შვილების სულიერებას ყურადღება რომ თქვენს ნასახლარზე ბალახი არ აბიბინდეს წლების შემდეგ ეს იყო პრაიმ შოუ შეგიძლება მაინც დაუტოვეთ და უყურეთ პრაიმ შოუს შემდეგ 20 შაბათს საფინალო გადაცემა ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქავთარეძის 23 ნომერში რეგიონალურ ჰოსპიტალში. ჩვენი სურვილი იყო თქვენთვის ჩვენი მაყურებლისთვის გაგვეცნო ახალი ინფორმაცია ახალი სერვისის შესახებ, რომელიც ამ ჰოსპიტალმა დანერგა. ამ ახალ სერვისს ეწოდება შინმოვლის სერვისი. თუ რა არის ეს, დეტალურად აგვიხსნიან შიგნით და ამიტომ შევიდეთ და გავეცნოთ თუ რას ემსახურება ეს ახალი შინმოვლის სერვისი. ჩვენ როგორც ხედავთ მოვირგეთ ექთნის ფორმები და შევდივართ ახლა პრაქტიკული მეცადინობის ოთახში სადაც ნაწილი ექთნების გადიან პრაქტიკებს ნაწილი კი გასულია უკვე პაციენტებთან შინმოვლის სერვის ასრულებას მოგესალმები გამარჯობა ეს არის ჩვენი ოთახი სადაც ხდება მულესობრის სწავლება სხვადასხვა манипуляციების და გვაქვს საშუალება რომ ეს ყველაფერი რაც ვასწავლეთ ექთნებს გავაკეთოთ უკვე პრაქტიკულად ეს არის სტერილური პროცედურა ჩვენაკეთებ სანაციას. სასუნთქი გზები უნდა ამოვხსნათ სხვადასხვა სეკრეტებისაგან. მე დავინახე აი ეს დევს ერთ-ერთი ნაწილი რომელიც გავს. როგორ გავს, ხო? როგორც ხდები, ალბათ ამაზე გადიხართ პრაქტიკას, თუ როგორ ნავიღოთ სისხლი ვენიდან, ხო? მე ესეთ ხონო მაქვს, თუ შეგიძლიათ ნინის რომ აუხსნათ, ჩვენ აგიღია ვენიდან. არასდროს. შეიძლება რომ ანუ ამ შემთხვევაში ალბათ შიში არ გეკნება, ხო? ანუ ვენიდან. აა შიში არა, საინტერესოა ეს. მეც მაინტერესებს.
როგორ უნდა გამოვიცნო რომელი ვენიდან უნდა ავიღოს ის? Პირველ რიგში ვაგროვებ საჭირო აღჭურვილობას, რადგან ჩვენ ახლა გვინდა ვენიდან სისხლის აღება, მივდივართ და ვამოწმებთ კიდურზე ვენებს. Ჩვენ გაგაკეთებინებთ ახლა ამას, გადაუჭიროთ შკუტი. მოსინჯეთ? Ну, ай დაახლოებით ხვდები ახლა. Албат ай დიდი ვენა რომელიც არის. დიდი ვენა, ай აქედან თუ აიღო, რა? ნევს აქვს მიმართველი, ჭრელი. დიახ. და შევდივართ უკვე, ვაფიქსირებ ხელს აი ესეთნაირად. შევდივართ ვენაში. აი, აი დაახლოებით. გადახსნათ შკუტი. დავაკეთოთ კომპრესია. უნდა დავადოთ. აა, უნდა დავადოთ. ესე. არა. ჯერ დავადოთ. ეს დავადოთ და შემდეგ გამოვაცროთ. და ცოტა ხან ველოდებით, რომ არ აკეთეს სიცოცხლე. მე ვფიქრობ ზუსტად აი ესეთი ტიპის დაწესებულებები, ლაბორატორიები, პრაქტიკული სწავლებები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მე პერსონალმა აიმაღოს თავის კვალიფიკაცია და თუ რაიმე შეცდომა შეიძლება სწავლების პროცესში იყოს, მოხდეს. ეს ალბათ ადრე არ ხდებოდა, ახალი ზანერგილია ჩვენთან ყოველთვის. ყავს მედები ვამზადებთ, მაღალკვალიფიციური მედები ყავს საკმაოდ. ურმესი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ ეს. ნაბახუსებზე ესე იგი თუ რამეა გამოვიძახებ შინ მოვლის სერვისი, იმიტომ რომ ნაბახუსებზე ბევრმა არ იცის, რომ შეიძლება მოვიდეს შინ მოვლის სერვისი და თუ მაგალითად ნაბახუსები გიგრძელდება თელი დღის განმავლობაში, ზოგ 3 დღეც კი აქვს, მოხდეს გადასხმა და შემდეგ უკვე რამდენ ხანში? ორგანიზმი გება წყობა. ხო, რაღაც ხდება რამდენიმე საათში. მიზნით რამდენიმე საათში უკვე ხარტი დაუბრუნდება ჯანსაც. სერვისი შეიქმნა დაახლოებით 1 თვის წინ. ეს არის სამედიცინო კორპორაცია EVX-ის ახალი პროექტი, შინმოვლის სერვისი, რომელიც ითვალისწინებს ერთჯერადი ხანგრძლივი ვადით ქრონიკული პაციენტების შეიძლება და გვაქვს ახალშობილის მოვლა დაბანის სერვისი. ესეთი, რა თქმა უნდა, მაღალკვალიფიციური და გამოცდილი ექთნების მიერ. აგრეთვე შედის პაციენტის ოჯახის წევრებისთვის სწავლება, ზოგიერთი უნარჩვევების მანიპულაციების სწავლება, რომლებიც შემდეგში გაუმარტივებს მათ პაციენტზე ზრუნვას და შესაბამისად რეაბილიტაციაში დახმარების ერთ-ერთი ნაწილია. სერვისი ხელმისაწვდომია 24 საათის განმავლობაში, კვირაში 7 დღის განმავლობაში. დიდი მადლობა კომპანია GPS-ის, რომელიც ფორმაციით გათვალისწინებულ მედიკამენტებს, რომელიც ჭირდება პაციენტს, ამ ყველაფერს უზრუნველყოფს და ახლა წავიდეთ ჯაბა ბოჯგუასთან, რომელიც სამწუხაროდ 10 წელია უკვე კომაში იმყოფება. შინმოვლის სერვისი მიუტანს ყველა იმ მედიკამენტს 1 თვის განმავლობაში, რაც საჭიროებს მისთვის და ასევე გაუწევს იმ დახმარებას, რაც მისთვის არის მნიშვნელოვანი. ამიტომ შეგვიძლია წავიდეთ. წავიდეთ. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ახარ თქვა ინტერესებს, როგორ არის ჯაბას მდგომარეობა და რამოსულები ხო არ არის? თქვენივე რესურსით უვლით, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. ხამ ეხმარება ხალხი უფრო ძირითადად, იმიტომ რომ მე ვერანაირად აი სამსახურიც რომ კონდეს ნორმალური, ვერ ვიმუშავებ, იმიტომ რომ ჯაბას ჭირდება 24 საათიანი მოვლა. აი უკეთესობა ცოტა ოდნავ არის უკეთესობა. ყველაფერი ესმის, ყველაფერს გრძნობს, ტკივილის შეგრძნება აქვს, მაგრამ აქეთ ესმის ჩვენ. ყველაფერი ესმის ჯაბას, მაგრამ აქეთ რო გამოხატოს, ამის საშუალება მას აღარ აქვს. მე აუცილებლად მინდა რომ ჩვენს მაყურებელსაც მოუწოდო და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გამოჩნდებიან ადამიანები, ჩვეულებრივი მოქალაქეები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომლებსაც გული შესტკივათ და გულთან ახლოს მიაქვთ თქვენი მდგომარეობა. ადამიანებო, უნდა აუცილებლად გამოვიჩინოთ გულისხმიერება, მეტი სიკეთე გავაკეთოთ და დაუდგეთ იმ ადამიანებს გვერდში, ვისაც ესე ძალიან ჭირდება და მე ვფიქრობ ეს ზუსტად ის შემთხვევა არის. აი ეს ახალი მომსახურება, რაც არის შინმოვლა, მე ვფიქრობ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აბსოლუტურად ესე ვთქვა თანხვედრაში მოდის იმ მდგომარეობასთან, რა მდგომარეობაც არის და აქედან გამომდინარე თქვენი ესე ვთქვა აკუფნა არის ჩვენთვისაც ძალიან სასიხალო და თუ რაიმე ტიპის სამედიცინო დახმარება არის საჭირო ამ შემთხვევაში ჩვენი მედები აუცილებლად ამას განახორციელებენ. ადამიანებს
Sikete არის გადამდები და ერთი ადამიანით იწყება ყველაფერი. Დიდი მადლობა მინდა გადავხადო იმ ადამიანებს, როგორც თქვენ ბძანეთ, ვინც ამ დახმარებას გიწევდათ და მე იმეც ვიტოვებ, რომ ამ ადამიანების რიცხვი გაცილებით მეტი იქნება და ჯაბა ნამდვილად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდება. Მადლობა მინდა კიდევ უთხრა, აი რაც ჯაბა წევს ამ მდგომარეობაში, ეს ახლა ქირითა ვარ ჩვენა, ჩვენ ჯაბას რო შეემყა თავისი ამბავი, ჩვენ ყველაფერი გავყიდეთ და მერია და ჩვენი გამგეობა ბინისკირას გვხდიან აი ამ 10 წლის განმავლობაში. Ძალიან დიდი მადლობა. ყოველ გადაღებაზე ასე გაასწორეთ თავი. კარგი, ასე კარგი ბიჭი ხართ, იყო ცოტა ხანი მაცალემეში, ცოტა ხანი დედა შემოგევლი. აი ასე. Ეს მე ვფიქრობ აბსოლუტურად გმირობის ტოლფასია, რასაც თქვენ აკეთებთ. დედა ვარ, უნდა გავაკეთო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხოლო დედა თუ იზამს ამას. ხო, კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ვინაწრებ იმას, რომ მისი სიმღერები კამზე დავსვა. მე კი არაფერი არ მითხა. და იცოდეს, რომ დედა რა დღეშია, როგორ უვლის და გაჭირებული ბებია. მადლობა ქართველებო, რომ არ გავიწყლებათ ეს ადამიანი და კიდევ ამ სიუჟეტის შემდეგ კიდევ ჩვენი დახმარებით, თქვენი დახმარებით, თქვენი თანადგომით ეს ადამიანი უნდა დავაყენოთ ფეხზე.
ჩვენ ახლა ვიმყოფებით ნატალის ერთ-ერთ ახალ ფილიალში, სადაც თავმოყრილია ყველაფერი ის, რაც ქალბატონებს ჭირდებათ. Da, მე ახლა მოვედი სახის პროცედურა დიგლოუს ჩასატარებლად. Თუ რას ემსახურება ზუსტად დიგლოუს პროცედურა, ჩვენი საყვარელი კოსმეტოლოგი ინგა დეტალურად აგვიხსნის. ამიტომ შეგვიძლია შევიდეთ. ინგა, გამარჯობა. მოდი მოგვიყევი, რა აპარატი არის ეს? დიგლოუს აპარატი არის ესეთი ინოვაციური სახის გაწმენდა, რომელიც სულ რაღაც მცირე დროში ყველანაირი მექანიკური ტრავმული ჩარევების გარეშე წმენს კანს. ის ასევე დადებითად მოქმედებს კანის სტრუქტურაზე, რადიოტალღური სიხშირე ულტრაბგერასთან კომბინაციაში ააქტიურებს კოლაგენს და ელასტინს. ამიტომაც პირველივე პროცედურაზე ჩვენი კანი გაგრძნობლად გლუვი და ერთფეროვანია. და რამდენი პროცედურა საჭირო პრობლემურ კანს? პროცედურა პროტოკოლით 3 არის მინიმალური. პრობლემურ კანზე, რა თქმა უნდა, 8-დან 10 პროცედურამდე. კარგი, მოდი ახლა ჩვენ გავიკეთოთ. კი ბატონო.